Ლიოთ ალიანსი რიგარეშ სესიაში მონაწილეობას არ მიიღებს. ირმა ინაშვილმა თანაგუნდელებთან ერთად გამართულ ბრიფინგზე გადაწყვეტილების მიზეზები განვარდა. პარტიის ლიდერის თქმით, ბოიკოტის ერთ-ერთი მიზეზი უმრავლესობის მიერ შემუშავებული ფარული მოსმენების შესახებ კანონპროექტია. ინაშვილი პარლამენტს პროექტის ალტერნატიულ ვარიანტსაც თავაზობდა, რომელიც კიბერუსაფრთხოების სპეციალური სამსახურის შემუშავებას ითვალისწინებს. კიდევ ერთი მიზეზი, რის გამოც ალიანსი პლენარულ სხდომას არ დაესწრება, მდობი ჯგუფის დაკომპლექტების წესია. აუცილებელია შეიქმნას კიბერუსაფრთხოების ძალიან ძლავრი სამსახური თავისი ელექტრონული დაზვერვის და კონტრდაზვერვის სტრუქტურებით. ეს სულ სხვა ტიპის სამსახურია და ჩვენ ამ მოდელზე ვსაუბრობდით სხვადასხვა ტიპის შეხვედრების დროს. მაგრამ ცხადია, უმრავლესობა არ ითვალისწინებს არანაირად ოპოზიციის ცალკეულ შენიშვნებსა და მოსაზრებებს. მისთვის მთავარია, რომ ძალაში შევიდეს ეს კანონპროექტი, ამიტომ ჩვენ არ მივიღებთ იმ პოლიტიკურ სპექტაკლში მონაწილეობას, სადაც პინგ-პონგს ეთამაშებიან ერთმანეთს ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა.